დაეჭო ტენდერები ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნესმენების გამდიდრების წყარო და პარტიის ყულაბის შევსების საშუალება. Კიდევ ერთი მაგალითი, ხელისუფლებასთან ახლოს მყოფი იუზა ჯოგლიძეა, რამდენიმე დღის წინ ტენდერით კომპანიამ 356.000 ლარი მიიღო, 75.000 ლარი კი ქართულ ოცნებას შესწირა. Cartul ოცნების დამფინანსებლები ტენდერში ისე ვიმარჯვებენ. Ამჯერად სავარაუდო კორუფციული სქემა კომპანია ŠPSVT-ს და მის დირექტორ იუზა ჯოგლიძეს უკავშირდება. ჯოგლიძემ ქართულ ოცნებას ჯამში 75.000 ლარი შეწირა. Რამდენიმე დღის წინ კი 356.000 ლარის ტენდერი მოიგო, რომლის მიხედვითაც ისნის რაიონში წინა საახალწლოდ სოციალურად დაუცველები პროდუქტით უნდა მოამარაგოს. Arasamtorobuebi, რომლებიც სახელმწიფო შესყიდვების მონიტორინგს ატარებენ, ვარაუდობენ, რომ ხელისუფლებასთან დაახლოებულმა ჯოგლიძემ ტენდერში კი არ გაიმარჯვა, არამედ გაამარჯვებინეს. Გურეთია იყო ძალიან დიდი, ასელთან დაკავშირებით რა და მთელი რაიონები რაც ჩატარდა, ერთი მოვიგე მე, იგიც ფიშეხელა, იგიც მოვიგე. Იუზა ჯოგლიძის წარსულ საქმიანობას კარგად იცნობენ საჯარო მონიტორინგის ცენტრის მკვლევარები. Ამბობენ, რომ ქართული ოცნება და მასთან დაახლოებული ბიზნესმენები მოსახლეობისთვის გამოყოფილი თანხებით პირად სარგებელს იღებენ. Am კომპანიის ფლობელი აგრეთვე იყო მეწილე წარსულშესთი ილი ჯგუფი იყო, რომელიც საკმაოდ ხშირად იყო პრობლემური შემსრულებელი. Შემწირველები არიან ქართული ოცნების და არკაც გაურკვეველი არის რამდენად შეძლებენ ამ ხელა დიდი შეკვეთის შესრულებას. Corupțiul სქემის გარდა ვალდებულების უხარისხოდ შესრულების ფაქტზეც საუბრობს ევროპული საქართველოს წევრი ბესიკ დონაძე, რომელიც კორუფციულ სქემებზე წლებია მუშაობს და სახელმწიფო ტენდერებში გამოუცდელი კომპანიების უპირატესობის მინიჭებაზე მიანიშნებს, რაც სფეროს მკვლევარს აფიქრებინებს, რომ სახეზე კორუფციული გარიგების და ნეპოტიზმის მაგალითებია. Ეს ადამიანები არ გამოირჩეოდნენ, ასე ვთქვათ, კვალიფიციური მომსახურებით, რადგან მისი პარტნიორი, მაგალითად, იაშა ჩაჩუა, დღესაც შავსიაში არის მისი კომპანია და რადგან ძველი, ასე ვთქვათ, წარსული გამოცდილება გვაქვს, შეგვიძლია ვივარაუდოთ და დადგეს საფრთხის ქვეშ ის ნობათის მიწოდება. Ეს იმას ნიშნავს, რომ კვლავ გრძელდება სოციალურად დაუცველების გამოყოფილი ფულის შოვნა. Სავარაუდო კორუფციული გარიგებები არ უკვირთ ფლანგვის დეტექტორში. Მესამე სექტორში ამბობენ, რომ კორუფცია საქართველოში ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. Არათანაბარი კონკურენციის პირობებში კი კეთილსინდისიერი კომპანიები მუშაობის გაგრძელებას ვერ ახერხებენ. Კარგი მაგალითია ილი ჯგუფი, რომლის დამფუძნებლებიც და მესაკუთრეებიც ქართული ოცნების შემომწირველები იყვნენ და აღნიშნულმა კომპანიამ მხოლოდ თბილისის მასშტაბით 2019-20 წლებში 14 მილიონ ლარზე მეტი უკონკურენტოდ მიიღო. წლიდან წლამდე უამრავი, ესე ვთქვათ, მასალის მომზადება გვიწევს სწორედ ისეთ შემთხვევებზე, როდესაც შემომწირველობთან ერთად მაღალი კორუფციული რისკები გვაქვს. ŠPSVT-ის დირექტორი იუზა ჯოგლიძე ილი ჯგუფის ყოფილი წევრია. Ეს ის კომპანიაა, რომელსაც უფასო სასადილოების არასაკმარისი საკვებით მომარაგებაში ადანაშაულებდნენ. Მესამე სექტორის წარმომადგენლების ინფორმაციით, ამ კომპანიას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, კონკრეტულად კი გრიგოლ ილუაშვილი მფარველობს.